Liberty Bank-ისა და ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ერთობლივი პროექტი. მაისიდან ტექნოლოგიურ სექტორში რეგიონებში მცხოვრები ქალების გადამზადების პროგრამა იწყება. რა პროფესიების დაუფლება შეძლებენ შერჩეული კანდიდატები და რა მიზანი აქვს ერთობლივ პროგრამას. ამ თემაზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში. ჩემი თანაწამყვანი ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი ნინო ენიქვიძეა. მოგესალმები ნინო. მოგესალმები ნიკა. ჩვენს კითხვებს კი Liberty Bank-ის HR დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონ ნინო ჩიხლაძე უპასუხებს. გამარჯობათ და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც ვიცი, მაისიდან უახლოეს დღეებში იწყება ეს პროგრამა. კონკრეტულად რომ გითხრათ, რა მიმართულებაზეა საუბარი და რომელ რეგიონებს შეეხება პროგრამა? პროგრამა დაიწყება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მაისის თვიდან. გადამზადდება 75 გოგონა ქალბატონი რეგიონებში. ძირითადად ეს იქნება ტესტერები, UX UI დიზაინერები და front-end დეველოპერები. BTU-სთან ერთად ჩვენ ამ პროექტზე მუშაობა უკვე დიდი ხანია დავიწყეთ და ეს ერთგვარი ესეთი ოცნება იყო. ოცნება დაიწყო იქიდან, რომ რამდენიმე თვის წინ, უბრალოდ ერთი წლის წინ Liberty გახდა ვებსის ხელმომწერი გაეროს ქალთა ორგანიზაციის ქალთა ეკონომიკური გაძლიერების ინიციატივის ხელმომწერი. ამ პერიოდში ჩვენ განვსაზღვრეთ ჩვენთვის სეგმენტი და ეს იყო მეწარმე ქალები. სწორედ აქედან დავიწყეთ ფიქრი, რა შეიძლება და კიდევ დამატებით გაკეთებულიყო იმისათვის, რომ მეწარმე ქალებისთვის ხელშეწყობა კიდევ დამატებით რეგიონებში მომხდარიყო და ზუსტად ამ იდეის განვითარებაში ზუსტად მივედით ამ აზრამდე. ნინო, რომ განვავრცოთ ცოტა უფრო მეტად ის მიზანი, რომელსაც ემსახურება პროგრამა. ჩვენ დავასახელეთ 3 მიმართულება, რომელიც კვლევის შედეგად გამოვყავით, ხო, რეალურად ეს არის დასაქმების ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მიმართულება და მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში არსებულ ორგანიზაციებში ძალიან მაღალი არის ინტერესი აღნიშნულ სფეროში კადრების დასაქმების, კადრები როგორც წესი ქალები არ არიან. იგივე სურათი არის საგანმანათლებლო სფეროში, სადაც IT-ის მიმართულებით განათლებას უმეტესად ბიჭები იღებენ და გოგოები ამ პროფესიაზე არჩევანს არ აკეთებენ. რა არის მიზანი? რატომ გვინდა, რომ ტექნოლოგიებში გავაძლიეროთ ქალები ეკონომიკურად, ისინი პირველ რიგში გადავამზადოთ და შემდეგ ცხადია პროგრამა ითვალისწინებს მათი დასაქმების ხელშეწყობასაც, ხო? ამაზე რა ცოტა უფრო ვრცლად ვისაუბროთ. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ნამდვილად ეგრეა, ბიზნეს ტექნოლოგიებზე და ზოგადად IT მიმართულებებზე მოთხოვნა ყოველთვის ბოლო წლები ძალიან მაღალი იყო, მაგრამ მას შემდეგ, რაც პანდემიამ ასე ვთქვათ, შეგვიტია, ეს მოთხოვნა ერთიორად გაიზარდა. და მიუხედავად ამისა, მაინც როგორც ჩვენ 27 უნივერსიტეტთან თანამშრომლობთ დასაქმების მიმართულებით და მიუხედავად ამისა, მაინც ძირითადად ამ მიმართულებაში სულ კაცები და ბიჭები, ასე ვთქვათ, დომინირებენ. ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა იყო დაგვერღვია ეს სტერეოტიპი. ჩვენთან Liberty-ში ათასობით ქალია დასაქმებული. ისინი საოცარ შედეგებს აჩვენებენ. ჩვენ მათი საჭიროებები შევისწავლეთ, მიზნები შევისწავლეთ და ზუსტად აქედან გამომდინარე მივედით იმ დასკვნამდე, რომ ამ მიმართულებაში ეს სტერეოტიპი უნდა დაიხოს და ხელი შეუწყოთ გოგონებს ზუსტად ეს სპეციალობა აითვისო. ბოდიში რომ გაწყვეტილებთ გადამზადების მიმართულებით როცა ვსაუბრობთ, ვახსენეთ, რომ საქართველოს რეგიონების მოცვა გვინდა, ამით დავაკონკრეტებ, არის ერთი ლოკაცია, რაც არის თელავი, სადაც ვფიქრობთ, რომ თუ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა მოგცემს ამის საშუალებას ადგილზე განვახორციელოთ ეს პროგრამა, სხვა შემთხვევაში ბენეფიციარები გვინდა რომ შევარჩიოთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან. რატომ შევარჩიეთ რეგიონები და რატომ არის ზოგადად ციფრული წიგნიერების დონის ზრდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში მნიშვნელოვანი ქვეყნის ეკონომიკისთვის? ჩემი აზრით აქ რამდენიმე მიმართულება არის. პირველი, მე ვახსენე მეწარმე ქალები. მათ საჭიროებებს, როდესაც ვიკვლევდით, სწორედ მან აღმოჩნდა, რომ ყველაზე მეტად რაც უჭირთ, ეს არის ზუსტად ციფრული ტექნოლოგიები. არ აქვთ ვებსაიტები, არ ყავთ ადამიანი, ვინც თქვათ social media-ში, ხო, სოციალურ მედიაში მხარდაჭერას განახორციელებდა, ვინც ამ წიგნიერებას გასდიდა მათთან და შეასწავლიდა, ან მხარს დაუჭერდა სწორედ ამ მიმართულებების განვითარებას. ეს ალბათ პირველი და უმთავრესი აზრია, რაც საბოლოო ჯამში ისევ ქვეყნის ეკონომიკაზე ნახავს თავის, ასე ვთქვათ, გამოხატულებას. მეორე,
ქალების მიმართულება, ქალებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სახლიდან მუშაობის შესაძლებლობა. ციფრული ტექნოლოგიები ამის 100%-იან შესაძლებლობას იძლევა. განსაკუთრებით, როცა ვსწავლობდით აი ამ სეგმენტს, მცირეწლოვანი ბავშვები, ხო? ძალიან ბევრ პრობლემას უქმნის ქალებს აი ეს სამსახურში სიარული და ზუსტად აი ეს ის სფეროა, როდესაც სახლიდან შეუძლიათ აი ამ საქმიანობის განხორციელება და მესამე ალბათ ყველაზე ესეთი მასშტაბური ეს არის საზღვარგარეთ ახლა ძალიან ბევრი საერთაშორისო კომპანია აფუძნებს შვილობილ კომპანიებს საქართველოში, სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში და სწორედ აი აქ აკეთებს რეკრუტირებას ახალგაზრდებისას, რომლებიც ისეთ კომპანიებში, როგორიც Amazon-ი მაგალითად, იწყებენ მუშაობას. და ეს არის ფანტასტიკური ჩემი აზრით შესაძლებლობა ჩვენი ახალგაზრდებისთვის. აი ეს მსოფლიო ბაზარი დაიფარა. და ეს ჩვენ ნახეთ, მაშინ როდესაც 2 წლის წინ აგრეთვე როგორც ვებსის ხელმომწერი კომპანია Bitium შექმნა კოდინგის სკოლა ქალებისთვის და ჩვენ დავინახეთ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან რამდენად მაღალი არის დისტანციურად შესასრულებელ სამუშაოებზე მოთხოვნა და ძალიან სწორი აქცენტი არის, რომ ქალებისთვის ეს ერთი დიდი დასაქმების ბაზარი და პერსპექტივა არის და ხელი უნდა შევუწყოთ, რომ მათ ეს შესაძლებლობა გამოიყენონ. ერთი კითხვა მექნება, ნინო, დავაკონკრეტოთ, უფრო თელავი გასაგებია, რომ თელავში იქნება ერთ-ერთი გადამ როგორ მოხდება, ანუ კონკრეტულად BTU-ს მონაწილეობა, რაში გამოიხატება, ადგილზე ჩახვალთ და ისე მოხდება გადამზადება თუ როგორ დაიწყება ეს პროცესი? პრინციპში დღეიდან ჩვენ ვიწყებთ კანდიდატების რეგისტრაციას, როგორც თქვით, საქართველოს ყველა რეგიონიდან კანდიდატებისთვის ხელმისაწვდომი იქნება სარეგისტრაციო გმული. BTU შეიმუშავა ის კურიკულუმი, რომლის მიხედვითაც ტესტერის, front-end development-ის და UX/UI დიზაინში მოხდება გადამზადება ეტაპობრივად სხვადასხვა ჯგუფებისთვის. ჯამში თქვით, რომ 75 კანდიდატი იქნება, თუმცა ეს პირველი ნაკადი არის და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს იქნება გრძელვადიანი მდგრადი პროგრამა, რომელიც გაგრძელდება, სხვა მოდულები გაგრძელდება დისტანციურად. ერთადერთი კრიტერიუმი გვაქვს, რომ ბენეფიციარი უნდა ცხოვრობდეს რეგიონში, ის არ იყოს თბილისიდან, იმიტომ თბილისში ცოტა უფრო ნაკლები არის ეს გამოწვევა რეგიონებთან შედარებით და აგრეთვე ეკონომიკურ გაძლიერების საკითხს მინდა რომ შევეხო, მაშინ როდესაც ქალების ტექნოლოგიებში გაძლიერებაზე ვსაუბრობთ, ყოველთვის რაღაც სოციალური საკითხები წინა პლანზე წამოდის რაღაც დისკუსიების დროს. არა და წმინდა ეკონომიკური მაჩვენებლები რომ განვიხილოთ ქვეყნებში, სადაც ტექნოლოგიების სფეროში, ინოვაციების სფეროში სტარტაპებს ქმნიან ქალები, ან ზოგადად დასაქმებული არიან ამ მიმართულებით, რასაც ტექნოლოგიების მიმართულება ქვია, სხვადასხვა ეკონომიკური პარამეტრები, მაგალითად ადამიანური კაპიტალის ინდექსი და სხვა მრავალი გაცილებით უფრო მაღალი არის. ეს რას ნიშნავს, რომ ქვეყნის მოსახლეობის ნახევარი სამუშაო ძალა ჩართული არის იმ სფეროში, რომელიც მსოფლიოში ყველაზე სწრაფად ვითარდება, რაც არის ტექნოლოგიები. ამიტომაც ძალიან მართლაც რომ მისასალმებელი არის ეს ინიციატივა. თქვენ ახსენეთ მეწარმეობაც და მეწარმეობის მიმართულებით მინდა ვიკითხო, ვინაიდან მაშინ, როდესაც ქალი ეუფლება სხვადასხვა ტექნოლოგიურ უნარებს, როდესაც მას აქვს ცოდნა კონკრეტული ტექნოლოგიური ინსტრუმენტების გამოყენების, აუცილებლად იწყებს ფიქრს, როგორ შეიძლება თქვა ბიზნეს იდეად გადააქციოს ეს თავისი უნარები, ხო? თქვენ როგორც ფინანსურ ინსტიტუციას გაქვთ საკმაოდ დიდი ბაზა იმ ქალებისა, რომელიც სამეწარმეო საქმიანობით აქტიურობს. როგორი არის მდგომარეობა საქართველოში და რა მხარდამჭერი მექანიზმები არსებობს ქალის მეწარმეობაში გაძლიერების მიმართულებით? ცოტა სხვა მხრიდან დავიწყებ ალბათ ამაზე საუბარს. შაშამ წინ 2019 წლის დეკემბერში, როდესაც ჩვენ ვებსის ხელმომწერები გავხდით, მაშინ მცირე ანალიზი გავაკეთეთ ჩვენი მონაცემთა ბაზების იმ ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება სრულიად მიმართულია იმაზე, რომ დააფინანსოს მეწარმეები. შესაბამისად ამოვიღეთ ამ ბაზიდან მონაცემები და ვნახეთ რამდენი იყო აქ ქალები და აქ მივხვდით, რომ აქაც კაცები ჭარბობენ. შესაბამისად, ერთ-ერთი ამოცანა ზუსტად ჩვენ წინაშე რაც დავიყენეთ იყო შეგვესწავლა ეს მეწარმე ქალები, შეგვესწავლა მათი საჭიროებები და პრობლემები. აი ამ პრობლემების და საჭიროებების შესწავლისას აღმოვაჩინეთ, რომ ამ ქალებს სრულიად საოცარი თავისი ბიზნესი აქვთ, მაგრამ საბოლოო სახით რატომაც აქვთ პრობლემა, რომ არ იციან მართვა ამ ბიზნესის და ისეთი რაღაცა ელემენტარული, როგორ თქვა,
ვითომ ერთი შეხედვით მარტივი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნესის წარმოებისთვის უნარჩვევების ნაკლებობას განიცდიან. მაგალითად, როგორ აწარმოონ მოლაპარაკებები, ხო? როგორი არის გაყიდვების ტექნიკები. შესაბამისად, ყველაფერი ამისთვის ჩვენ შევქმნით სპეციალურად მათზე მორგებული მოდულები, სასწავლო მოდულები და ისევ გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით მათ მოგვაწოდეს მეწარმე ქალების სიები და ჩვენ მათთან ჩავატარეთ ზუსტად აი ეს სასწავლო პროგრამები. რამაც აი ძალიან კარგი უკავშირი მოგვცა მათი მხრიდან და წელს ვაპირებთ აი ამ მიმართულებით ძალიან აქტივობას და კიდევ მეტი, ასე ვთქვათ, სასწავლო პროგრამის დანერგვას. მეწარმეობაზე როდესაც ვსაუბრობთ, უახლესი სტატისტიკა მინდა რომ მოვიყვანო, რომელიც საერთაშორისო ფინანსურმა ინსტიტუციებმა სულ ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნეს, რაც აჩვენებს ერთის მხრივ პანდემიის ფონზე შემცირებული დაფინანსების ოდენობას, რომელიც სტარტაპებზე მოდის. სტარტაპების დაფინანსება სხვადასხვა ვენჩურული ფონდების, ინვესტორების მხრიდან მთელ მსოფლიოში შემცირდა. სხვადასხვა ქვეყნებში განსხვავებული რიცხვებია, თქვა უმაღლესი მაჩვენებელი შეიძლება იყოს განახევრებული 50%-იანი შემცირება. მაგრამ მეორე მოცემულობა მონაცემი უფრო საინტერესო არის. აი ამ შემცირებულ დაფინანსებას შორის უმეტეს შემთხვევაში არის ის სტარტაპები, რომლებიც ქალების მიერ არის შექმნილი და რაც ძალიან ცუდი ტენდენცია არის საერთაშორისო მასშტაბით. არა მხოლოდ საქართველოში. რეალურად აღმოჩნდა, რომ ცოტა მეტი ნდობა გამოიწვია იმ სტარტაპებმა, რომლებიც არ არის ქალის მიერ დაფინანსებული, ხო და დაფუძნებული. ამიტომაც სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუციები, დონორი ორგანიზაციები აქტიურად მუშაობენ ამ მიმართულებით და ეს ერთ-ერთი საინტერესო კომპონენტი არის, როდესაც გაეროს ქალთა გაძლიერების პრინციპებზე ვსაუბრობთ, მისასალმებელი არის, რომ თქვენ გაქვთ ეს ინიციატივები, BTU-ში აგრეთვე დღემდე ფუნქციონირებს მეწარმეობის ცენტრში სხვადასხვა მეწარმეობის ხელშემწყობი პროგრამები. კიდევ რას აკეთებს თქვენ როგორც ვებსის ხელმომწერი კომპანია, ეს არის საინტერესო და თუ არის რამე რითიც აი დღეს შეუძლია ბენეფიციარს რომ ისარგებლოს. ჯერჯერობით ამ წელს ჩვენი კონცენტრაცია, ჩვენ კონცენტრირდით ზუსტად აი ამ სასწავლო პროგრამებით, რომ ვუზრუნველყოთ ჩვენი ბენეფიციარები აი ამ სასწავლო პროგრამებით. კვლავ ავიღოთ მათგან უკავშირი, რა კიდევ უფრო დააკლდათ, რა უნდათ კიდევ ამის შემდგომი ნაბიჯები, რა მხარდაჭერა ჭირდებათ ჩვენთვის. შემდეგ ასევე ახლა ჩვენი ბიზნეს მიმართულება მთლიანად მუშაობს ქალებისთვის სპეციალური პროდუქტების შედგენაზე, რომლებიც კონკრეტულად ქალ მეწარმეებს იქნება მორგებული და აი ეს რაღაცა სპეციალური შეღავათები ექნებათ ჩვენთან მეწარმე ქალებს. კიდევ ერთი ძალიან დიდი ინიციატივა, რომლის განხორციელებაში წელს პანდემიამ ცოტა ხელი შეგვიშალა, არის ქალი როლ მოდელების შექმნა ლიბერთის ბაზაზე და ჩვენ ვაპირებთ, რომ სკოლებში და უნივერსიტეტებში მეწარმე ქალებთან და არა მარტო განვახორციელოთ შეხვედრები და ვაჩვენოთ, რომ ქალებს ძალიან ბევრი რამე შეუძლიათ და არც ოჯახი, არც ბევრი შვილები ამის ხელის შემშლელი ნამდვილად არ არის. ჩემი აზრით, პირიქით, ეს ძალიან დიდი ხელისშემწყობი ფაქტორია და ძალიან დიდ ძალას გვაძლევს ის, რომ ჩვენს უკან ჩვენი შვილები დგანან და სწორედ აი ამ როლ მოდელების გატანა გვინდა ჩვენს ახალგაზრდებთან. საინტერესოა მათი მხრიდან, მეწარმე ქალების მხრიდან რამდენად დიდია დაინტერესება და ერთი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი მიმართულება, სადაც ყველაზე დიდი პრობლემაა მათთვის დღეს. იცით, ძალიან ბევრი პრობლემები აქვს დღეს. გამომდინარე იქიდან, რომ უმეტესობა მეწარმე ქალები დაკავშირებული იყვნენ ტურიზმის სექტორთან. აქედან გამომდინარე, მე მათთან მქონდა შეხვედრა აგვისტოს ბოლოს და ძირითადი აქცენტები მოდიოდა ამაზე, იმიტომ რომ ძირითადად ისინი არიან დაკავშირებული სასტუმროებთან, ცენტრებთან, საზოგადოებრივ ცენტრებთან, სუპერმარკეტებთან, ტურისტულ ადგილებთან, სადაც ისინი ყიდიან თავის პროდუქციას. იქნება ეს თაფლი თუ ხელნაკეთი ნივთები, ტრადიციული ნივთები. ეს იმდენად აწყობილი ჯაჭვი იყო, რომ აი ამ პანდემიის გამო შემცირებულმა ტურიზმმა და აი ამ ყველა გარემოებებმა, რომელშიც ახლა ჩვენ გვიწევს ცხოვრება, ძალიან დიდი ეფექტი მოახდინა მათზე და საკმაოდ სერიოზული პრობლემების წინაშე დადგნენ. თუმცა ქალები არიან, ამიტომ ძალიან შემართებით და ძალიან ოპტიმისტურად და ძალიან მოქნილად. ჩვენ ძალიან გვჯერა, რომ
ხო, რომ ჩვენ ყველაფერს ძალიან მაგრა გავაკეთებთ. ერთი შეკითხვა მინდა საერთაშორისო გამოცდილებასთან დაკავშირებით დავსვა. ის საკითხები, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, მაგალითად ტექნოლოგიების სფეროში ქალთა მინიმალური ჩართულობა, ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა. საქართველოში თუ დაახლოებით, სხვადასხვა სექტორში, სადღაც 15-დან 25%-მდე მერყეობს რიცხვი, მე გულისხმობ სხვადასხვა ბიზნეს სფეროს, აგრეთვე საგანმანათლებლო სექტორს, სადაც ქალების ჩართულობა, აი ამ პროცენტულ მაჩვენებელში მერყეობს. საერთაშორისო ბაზარზე, მათ შორის ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და სხვა მრავალ ქვეყანაში ეს პრობლემები მეტნაკლებად არსებობს, ხო? ამავდროულად არსებობს ამ პრობლემის გადაჭრის სხვადასხვა გზები, რაც არის ესეთი best practices, რასაც ვეძახით, ხო, რასაც ჩვენ ვუყურებთ, შევისწავლით, რაც გვინდა რომ გადმოვიტანოთ, დავნერგოთ საქართველოს საბოლოო ჯამში ქვეყნის ეკონომიკურ გაძლიერებას ამ კონტექსტში ხელი შეუწყოთ. თუ გახსენდებათ რამე ესეთი საერთაშორისო პრაქტიკა, თუ გახსენდებათ ის მაგალითები, რომელიც კარგი იქნებოდა რომ დაინერგოს, მაგალითად ფინანსური ინსტიტუციების სახით, მაგალითად სხვადასხვა უცხოურ ბანკებში თუ არის ასეთი გამოცდილება, თქვენ ახსენეთ ის პროდუქტი, საბანკო პროდუქტები, რომელიც შეიძლება სპეციალურად ამ სეგმენტისთვის შეიქმნას. ხო, კიდევ რა შეიძლება რომ გაკეთდეს და აი პანდემიის ფონზე როგორ შეიძლება აი ამ გამოწვევებს შევხვდეთ? იცით, ალბათ ძალიან ინდივიდუალურად უნდა მიუდგეთ თითოეულ აი ამ მეწარმე ქალები ხო სექტორებად იყოფიან შესაბამისად თითოეულ სექტორს ძალიან ინდივიდუალურად ჩემი აზრით ინდივიდუალური მიდგომები ჭირდება და იგივე ფინანსური სექტორიდან სხვადასხვა ტიპის მხარდაჭერა მათ მიმართ ძალიან მნიშვნელოვანია. მათ შორის კონკრეტულად მათზე, როგორც ვახსენე, მათზე მორგებული პროდუქტები, რომელიც მათ გარკვეულ შეღავაც მიცემს განსაკუთრებით სტარტაპის მომენტისთვის. ერთი რაც აუცილებლად მინდა ვახსენო არის კოდინგის სკოლა, რომელიც BTU-ში უკვე 2 წელია ფუნქციონირებს და რომელიც სხვადასხვა პარტნიორთან ერთად სხვადასხვა გადამზადების პროგრამებს აკეთებს. ტესტერი მაგალითად ერთ-ერთი სიახლე არის, რომელიც ჯერ არ გაგვიკეთებია და მიხარია რომ აქ ვითანამშრომლებთ, მაგრამ მქონდა საკმაოდ რთული პროგრამები, როგორც არის ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით პროგრამირება და შესაბამისი კომპანიების დაფუძნება, მათი განვითარებაში მხარდაჭერა და ასე შემდეგ. მაშინ, როდესაც ჩვენ გეგმავდით ამ პროგრამებს, ფიქრობდით, რამდენად მაღალი იქნებოდა დაინტერესება და ჩართულობა ქალების მხრიდან და რამდენად შედეგზე ორიენტირებული იქნებოდა ეს პროგრამები და მართლა გაოცებულები დავრჩით. პირველ რიგში იმდენად მაღალი იყო სარეგისტრაციო ბაზების შევსების ტემპი, შემდგომში მათი ჩართულობა ერთი ლექციაც კი არ გაცდენილა, როდესაც გადამზადების კურსები მიდიოდა და საბოლოო ჯამში ერთი ნაწილი მათ შორის დასაქმდა და დღეს მუშაობენ ამ სფეროში. მეორე ნაწილმა საკუთარი სამეწარმეო საქმიანობა დაიწყო და თავის სტარტაპ იდეებში გადააქცია ის ცოდნა და გამოცდილება, რომელიც აქვთ. გავიმეორებ რეგიონებში ციფრული წიგნიერების დონის ზრდის გარეშე პანდემიის ფონზე ბევრი სექტორების გადარჩენის საკითხიც კი შეგვიძლია კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენოთ. ჩვენ არ ვიცით, როდის დასრულდება პანდემია, მაგრამ ჩვენ დაზუსტებით ვიცით, რომ თუ არ გავზარდეთ აი ეს უნარები, მათ შორის ინტერნეტთან წვდომა, ტექნოლოგიებთან წვდომის შესაძლებლობები და თქვენ როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი რეგიონალური ქსელის მფლობელი კომპანია, აქაც ძალიან აქტიური კონტრიბუტორი მგონია, რომ იქნებით, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ არა მხოლოდ ცოდნა და ექსპერტიზა და მზაობა, რომ ამ პროექტში ჩაერთოთ, არამედ რეალურად ინფრასტრუქტურა გაქვთ ამისთვის, ხო? როგორ შეიძლება ეს ინფრასტრუქტურა რო გამოვიყენოთ? ლიბერტი არის ბანკი ყველგან და ყველასთვის, ეს არის ჩვენი სლოგანი და შესაბამისად ყველა რეგიონში ვართ, ყველგან ვართ წარმოდგენილი საქართველოს ყველა სოფელში. შესაბამისად ეს ჩემი აზრით ყველაზე დიდი უპირატესობაა ჩვენი და ზუსტად აი ამ პროექტისთვისაც ჩვენი დიდი უპირატესობა არის. და ზუსტად აი ამ პროექტის ფარგლებში ჩვენთან ზოგადად ლიბერტიში 1000-ობით ქალია დასაქმებული და მათი დიდი წილი არის დასაქმებული რეგიონებში. ჩვენი თანამშრომლების 70% არიან ქალები. და რეგიონებში ჩვენს გვჭირდება ძალიან ზუსტად ეს მაღალტექნოლოგიური მხარდაჭერა და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ აი ამ გადამზადებული გოგონებიდან ძალიან ბევრი უახლოეს მომავალში ლიბერტის მინიმუმ სტაჟორი და როგორც მაქსიმუმ თანამშრომელი იქნება და ძალიან ველოდებით ამ მომენტს. ძალიან კარგი წარმატებას ვუსურვებ ამ პროექტს. მადლობა ამ თანამშრომლობისთვის და დღეს ვიზიტისთვის. დასასრულს ალბათ კარგი იქნება ვახსენოთ დაინტერესებული პირებისთვის, რაც შეიძლება დარეგისტრირდნენ ჩვენს ვებგვერდზე, სოციალურ მედია არხებში სარეგისტრაციო ბმული გაჩნდება. დღეიდან ან მაქსიმუმ ხვალ
თავიდან და სარეგისტრაციო პროცესი შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე დაწყებული არის, წარმატებებს უსურვებთ პროექტს და ყველა ბენეფიციარს. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და გისურვებთ წარმატებას. ძალიან დიდი მადლობა. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.